ზურა ჯაფარიძესთან მინდა ეხა გადავიდე. მეტი თავისუფლება ზურა ამას აწვება და მეტი თავისუფლება კი არა, საით მივდივართ კაცმა არ იცის და სხვა ჩვენს მე გიორგის აზრს ვიზიარე. არ ვიზიარებ იმ ადამიანებისასო, ვერაფერს ვერ გაბედავენ და იქ რაღაც განმარტებები მოვისმინეთ, არა? შემთხვევით ხომ არ ჩაწერილა აქ, არა? ის რაც ჩაიწერა, რომ წინააღმდეგობის გაწევის შემთხვევაში გამოიყენოს იძულების პროპორციული ზომა. ეხა რაცა უნდა განგვიმარტო, რომ ეს არის შაბლონი, ნახავთ აგერ ხვალ გიორგი მშვენიერაძე ჩვენი სახელით გაასაჩივრებს და ნახავთ ერთი აბა რა სიზამ სასამართლო. თქვენი შეფასება ზურა და მოლოდინი როგორი? აა მეც მაგაზე ვარ, რომ თუნდაც ჩანაწერი არ არის, ჩანაწერი გაკეთებული, ეგ ჩანაწერი არის დატოვებული მისავსო თუ დაჭირდათ, მაგამდე თუ მივიდა, კონკრეტული გზავნილი გამოგიგზავნეს, რომ მზად არის რომ შემოწვიდეს, სიამდეში შეგ მაგას ნიშნავს. ანუ სიამდეში იქ ხომ მართლა პანიკა არის მთელი ეს დღეს, პანიკა დაიწყო წინა პარასკევს, როდესაც ანონსი დაიდო მედაძის გადაცემის, ხომ მეორე დღეს რო პანიკაში იყვნენ და საგანგებო რეჟიმზე გადაიყვანეს საკუთარი სამთავრობო არხები და მაშინ დავეჭარ მე მედაძის ანონსი რო ნახე, განსთან მქონდა რომ მეთქი ანონსი რაც არის ეგ არის და ეხლა მე რაღაც დანარჩენი გონია რომ ის არის თქო რა, უბრალოდ მაყურებლის მოზიდვისთვის იყო მთელი იმათი მეორე დღეს დილიდან რო საგიჟეთი დაიწყო იქ. მერე მივხვდი რომ რაღაცა სხვა ამბავი იყო და მართლა ინტერესით დილიდან წრიალებდნენ, სპეცეტერები დაგეგმეს აი ზურა რასაც იხსენებდა. აი შეიჯდნენ და რაღაცა სასამართლოზე და სასამართლოზე და გავაუბრები მთელი ამ ნამუშევარი დადეს, ამ მთელი ღამე იმუშავეს და დღის განმავლობაში გამზადებული რაღაცა არის ნახევარსაათიანი სიუჟეტები ქონდათ მომზადებული, რომელსაც ატრიალებდნენ და მაშინ მივხვდი რომ რაღაცა სხვა იყო და ეხლა გონია რომ ეგ არის უბრალოდ დატოვეს ფანჯარა ღია, დაიტოვეს იმისათვის რომ თუ დაიდა მათ შორის ეს გზავნილი გამოგიზავნეს, თუ კიდე მიმართულებით გააგრძელებთ ესე რაღაცების კეთებას, რაღაცების გარეთ გამოტანას და მათ შორის მანდაც იქ მიდიხარ ახლა რაც გიორგი მთქვა რომ საბოლოო ჯამში თუ გაიქვეს რომ მათ ძალაუფლება საფრთხე ექნება, ისინი მზად არიან რომ ეგ ნაბიჯი გადადგნენ, ეგ არის მაგის განაცხადი. თუმცა საბოლოო ჯამში მე ამჯერა რომ ამ ქვეყანაში ეგ ვინმეს გამოგაუა. ან მართლა გულწრფელად ამჯერა შეიძლება შემოვარდნენ, შეიძლება დაგარბიონ, შეიძლება მართლა რაღაცები იმასთან დაშალონ, შეგაჩერონ, არ მოგცენ მუშაობის საშუალება, მაგრამ შეუძლებელი. ან სიამდეში რო შეხედოთ პოსტსაბჭოთა სივრცე, საბჭოთა კავშირის და შემდეგ ბალტიისპირეთის ქვეყნებს ართული სხვა ეგეთ წოდებულ ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკათა შედარებით საქართველოს თურაბით განსხვავდება მაგითი განსხვავდებით პრინციპულად. ან ბევრი მსგავსები შევა ნახო რა ერთი რაც ცალსახად განგვაცხოვს ყველასგან არის ის რომ აქ არის გამოხატვის თავისუფლება მართლა და მართლა კმილებით ვიცავთ, ანუ აქ როგორ შეგიძლია რომ თავრობას აგინონ ნებისმიერ რაღაცა, ეს ხა რაც ხდება რაც ამ ბერა შემთხვევა გამოამჟღავნა, ეს არ ვიცი წარმოუდგენელი რაღაცა არის, ანუ ის კი არა ლაპარაკი რომ რაღაცა პოლიტიკური ოპონენტი თავრობას აგინებს მაგაზე, კი რიგითი მოქალაქე როზის თავის კომპიუტერთან და ფეისბუქზე რომ რაღაცა გინებაზეც არ არის, ხო ხა გინებაზე მართლა გადაიტანეს აქ არასასიამოვნო კომენტარი დაწერა მაგაზე მგზავნიან ხალხს და მაგაზე აკაჩავებენ, წარმოუდგენელი ამბავი. მე ამჯერა რომ ეგ გავუვათ, მაგრამ მაგისკენ მიდიან, აუ გზა ხო მე თავისუფლება არ ჩემი სლოგანი, პირიქით ჩვენ მივდივართ ნაკლები თავისუფლებისკენ. ჩვენთან იყვნენ ჩამოსული აქ გუსები იყო ჩამოსული ყოფილი ჟურნალისტები რა 2018 იყო თუ 17 იყო რა და გვიყობოდნენ რა ხდება რუსეთში და რაღაც საშიშ ისტორიებს გვიყობოდნენ, მათ შორის გვიყობოდნენ ფეისბუქზე ლაიქ ჩემი მეგობრებიო ერთ-ერთ იზახთა არაფერს აღარ მილაიქებენო და ჩემ რაღაცებს არაშიარებენ, იმიტომ რომ მაგის გამო ერთი ჩასვესო და ერთ სასამართლო აქვს ჩემ მეგობარსო ფეისბუქზე ლაიქების გამო და ინა შოკი იყო რომ უსმენდი ანუ 2017 2018 და რო ეკითხე რანაირად აღმოჩნდა ეგეთ რეალობაში, რანაირად აღმოჩნდნენ როგორ შეიძლება მაგამდე მიხვიდათ მეთქი და ემისავით არისო რა, აი გასქურაზე წყალს დაადგავო რა, ნელ-ნელა უწევენო და არ ვერავინ ვერ იტყოდაო თავიდა რომ მაგამდე, მაგრამ აქ ხსმენიად მსგავსი, ხო და ეხაც ეხა ეხა ეს ხდება ლაიქების და მოწონებების ხუარ მოწონების ეს ხდება ნელ-ნელა უწევენ ვითომ თან თამაშობერო დემოკრატია არის, თან თამაშობერო ვითომ არაფერი განსაკუთრებული ხდება, მაგრამ თან გას უწევენ და ცხადია მათ შორის ეგ ეხა ეგ არის მათ შორის კონკრეტული სიგნალი ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ეხლა რაღაცა ჩამოშლის პირას მისულ ქართული ოცნების შიგნით გადაწყვეს, რომ კიდე ინფორმაცია გარეთ გამოიტანოს, იმათვის არის სიგნალი, ხომ აი ხელი ხო რას იძახიან, კონვერტი და ფლეშკა გვაინტერესებს, ანუ სიამდეში იძახიან, რომ დადგენა გვინდა იმ ტიპის, ვინც ეგ ინფორმაცია გამოიტანო, ან ზორი გავაგზავნოთ იმასთან. მაგას ამბობენ, ხო, კონკრეტულად მაგის მიგვიდა ამის გარკვევა, რომ მისამართი და სახელი და გვარი უნდა, სადაც ან ზორი უნდა მიიღოს. ღირსება ყველაფერი ჟურნალისტის გადის ინფორმაციის წყაროზე.
ვერასოდეს ვერ დაადგენ თავმოყარე ჟურნალისტისგან და იმ ჟურნალისტისგან, რომელსაც უნდა რომ მომავალშიც ამ პროფესიაში იყოს და კონვერტზე ჩვენ გვეცინება, იმიტომ რომ კადრებისთვის იყო საჭირო და რეკონსტრუქცია იყო რა, ეს ვითომ კონვერტი რომ მიაქვს და ასე შემდეგ. სინამდვილეში მეგობრებო, რაც არ უნდა გვიმტკიცო. ამანდა დაიღეს კონვერტი, მე არ ვიცი. კი, ოღონდ და აი ვერც ხდებიან, ამიტომ ვამბობ რომ საერთოდ ვინ ადამიანები უგეგმავენ ამას, იმიტომ რომ კონვერტი ამ ნოდარეს ჟურნალისტებ მადა ჟურნალისტმა და ოპერატორმა კადრი იგი შეწოდინება, ეხა ჟურნალისტი არის ძველი ცხოვრები და კადრები ხო ჭირდებოდა ამ რეპორტაჟში და რაღაცით ხო უნდა გადაფარო და ასე გააცოცხლეს რომ ვითომ ვიღაცას ხო რა კონვერტი, რა კონვერტი ხალხო, საერთოდ რაზე ლაპარაკობ? მართლა და ეხა იცით რა ხდება ოცნებაში, ოღონდ ამას გიყვებით ასევე ჩვენი წყაროების მონათხრობით, რომ არავის არ აქვს იქ ეჭირო ეს ყოფილი ხელისუფლების მიწოდებულია, ჯერ როგორ მიაწვდია ყოფილი ხელისუფლება, მინისტრები რომ დაგირეკავენო, ეს ზუმერი კონდესო და რომელი მინისტრი დაურეკავდა ახლა ნაციონალური მოძრაობის დროს ღარიბაშვილს? ანუ ეს ხო და ეხლა მთავარი მათი არის ვინ მიიტანა მათივე გუნდის შიგნით აქვთ ეჭვი ეს ჩანაწერები ნოდარ მელაძის გადაცემამდე. ვინ ლიდერობს? აი სიცოცხლეს გაწირავენ, ოღონდაც ეს გაიგოს. სხვადასხვა ვერსიებია, არ მინდა ეხა თვითონ იხალონ თავში ხვა და ამ ვერსიების იმაში ხელი არ მინდა შეუწყო. ერთი კითხვა მინდა, თითქმის ბოდიში ეს ჩემი ფელჯოხი არაუშავს, დაგისვათ. აი ხვალ ჩამოდის ევროკავშირის მედიატორობით გამართულ პოლიტიკურ დიალოგში მონაწილე ევროპის ჩოს პრეზიდენტი შარლ მიშელის პირადი წარმომადგენელი თბილისში კრისტიან დანიელსონი და მე მაინტერესებს აი ამ ფონზე რაც არის ქვეყანაში შექმნილი, რა მოლაპარაკების და რა შედეგის იმედი გაქვთ და 16-ში და 17-ში უკვე ბრიუსელში მერე რა ხდება? აი გიგი თქვენგან დავიწყებ ისევ და მოუყვები ესე ყველას. მე არ მინდა პესიმისტური ვიყო, მიუხედავად იმისა რომ ხელისუფლება ყველაფერზე წამსვლელია. ფაქტი არის, რომ ჩვენ უკვე მივედით იმ ზღვარზე, რომლის იქითაც უბრალოდ ვარდნა არის უცხოში. და უკვე აღარც გაირჩევა, ვინ მართალია და ვინ მტყვანე. ამიტომ მომენტის სიმწვავიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ მოლაპარაკება შესაძლებელი იქნება და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ იმას, რომ თავი ორი პატიმრები გამოვლენ ციხიდან და რიგარეში არჩევნები იქნება, ან კაფეოგზა როგორ მივალთ ამ რიგარეში არჩევნებზე. ამის გარეშე უბრალოდ შეუძლებელია. კი ბატონო, დავანებოთ ეხა თავი, ეხა კიდე წვალობდა აგერ დინარაძე, იქ 1% თუ გავაყალბეთ იმას, მაგაზე ვეღარ შევთანხმდები და მე მგონი აღარც აზრი არ აქვს, ხუთი თვეა ვსაუბრობთ უკვე გაყავდა არ გაყავდას თემაზე, უკვე რწმენის საკითხი გახდა. დავანებოთ იმ არჩევნების გაყალბებას ამ წუთას თავი, საკითხი სხვანაირად დგას, იმის მერე მოხდა ისეთი რაღაცეები, რამაც აი იგივე შენი მაგალითით რო ვიმსჯელოთ, ხო? მე ამას წინ ამბობდი, რომ უბრალოდ დავანებოთ იმას თავი, მაგრამ პრემიერი, რომელზეც აგებული იყო მთლიანად სახელისუფლებო კამპანია, წავიდა, წავიდა თან დაპირისპირებით. მთავარი ოპოზიციური პარტიის შტურმი მოხდა. ოპოზიცია არ ცნობს პარლამენტს, ხო? დელეგიტიმაცია პარლამენტმა განიცადა აქეთა მხრიდან და ზურა, თქვენი მოლოდინი ხვალინდელი ვიზიტიდან გამომდინარ. ჩემს ორი გზა, ორი არჩევანი არსებობს ახლა ქართული ოცნებისთვის და ამ კაცის ვიზიტი არის შანსი ერთგვარი მათთვის, იმიტომ რომ ქვეყანა არის უმძიმეს კრიზისში, არა მხოლოდ პოლიტიკური თვალსაზრისით, ეკონომიკური კრიზისი არის, ეგეთი მძიმე კრიზისი როდესაც ამ ქვეყანაში მე ბოლოს არ მახსოვს. მათ შორის დღეს გამოქვეყნდა, არ ვიცი ნახეთ თუ არა, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, შაშანდელი მონაცემები, 9.5 მილიარდი არის შემოსული, 9.5 მილიარდი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია ბოლოს როდის შემოვიდა არ მახსოვს, ალბათ ერთი 15 წლის წინ. ეს ბიზნესმენი, ჩვენ ბიზნესი და იქ ამბობდნენ აღარ მახსოვს, ვინ თქვა ამ ქვეყანაში ინვესტიციებს ვინ შემოიტანს თავგადასავლების მაძიებელი თუ შემოიტანს. ზურა, რასაც ამბობს, მიაქციათ თუ არა ყურადღება, დღეს იყო კიდე ერთი ციფრი, ნათქვამი ვარდნა ზურაბ, რომ სომხეთში, ასე ვთქვა, 7%-ია ეკონომიკის ვარდნა და ჩვენთან 11. მადლობა, ზურა, დიახ. კი, ამ კატასტროფა. ონ გადატანილ ქვეყანაში. 9.5 მილიარდი ნიშნავს
რომ ჩვენი ეკონომიკა არის პრაქტიკულად კვდარი და აქედან გამოყვანა იქნება ძანართული და ამას ადევს ახლა ზემოდან ეს პოლიტიკური კრიზისი. ანუ სინამდვილეში ამკაცის ვიზიტი არის შანსი ქართული ოცნებისთვის, რომ ორი გზიდან ერთ-ერთი არჩიოს. ან ჩვენ მივახწევთ შეთანხმებას და ამ კრიზისიდან გამოვალთ და ქვეყანა დაიწყებს დალაგებას და სწრაფად ამწუპებდა ვერ ამოუძრებით მაგის დაპირება არავინ არ გაცეს. ან მეორე არჩევანი რომ ეს კრიზისი კიდე ღრმავდება და ღრმავდება და ღრმავდება. სხვა არჩევანი უბრალოდ არასეოს. ის რომ ახლა ვიღაცამ თავი მოიტყოს რომ ჩვენ შეიძლება ეს კრიზისი არ განმუხტოს და ესე გავაგრძელოთ და მათ შეინარჩუნონ ძალაუფლება, ეგ არის ზღაპარი. ანუ შეუძლებელი ამბავი არის, უბრალოდ კიდე უფრო ღრმად წავა ეს ყველაფერი და საბოლოო ჯამში ბევრად უფრო ცუდად დაამთავრებენ. სინამდვილეში წესით იქ თუ ვინმე გონიერი არსება არის დარჩენილი, ისინი ამ კაცის ვიზიტს უნდა უყურებდნენ როგორც გამოსავალს, რომელსაც უნდა ჩაავლონ ხელი და გამოიყენონ აქედან გამოძვრენ ისე რომ რაღაცნაირად სახე შეინარჩუნონ. გააჩნია, გააჩნია, რა ვიცი მე ფიქრობს თუ არა, ეს რო უნდოდეთ ეს კრიზისიც ასეთ ჭიხში არ ვიქნებოდით. მადლობა.